არის მცოცავი, არამედ ძალიან ღია და ძალიან დინამიური ოკუპაციის პროცესი, რომელიც 2008 წლიდან მიმდინარეობს. ბინუქნის რეგიონის სტაბილურობას საფრთხეს. უკი გაიმეწამოს სტაბილურობას და ხელს პრობლემას უქმნის რეგიონში სტაბილურობას, ეს არის სწორედ რუსეთის. საქართველოს და საერთაშორისო პარტნიორების პასუხი მოსკოვს. ბორდერიზაციასა და ნებისმიერ ნაბიჯს, რომელიც ბორდერიზაციისკენ იქნება გადადგმული. რატომ არ ვაფრთხილებთ აქ მყოფ ადამიანებს, რომ ეს ადგილი არ გადმოკვეთონ? ქართული მხარე ერგნეთში და ქართველი დეპუტატები მოსკოვში. უნდა მოიხაზოს პირველ ეტაპზე ინტერესთა სფეროები. ჩვენ ველოდებით, რომ რუსული მხარეც მოხაზავს ინტერესთა სფეროებს. რას წამოიღებენ პატრიოტები ჩრდილოეთიდან? რას თმობს მმართველი გუნდი? ჩვენ ველოდებით ოპოზიციის წინადადებებს, შეიძლება წინადადებები იყოს ერთზე მეტი და ბევრად უფრო მეტი. რაზე უნდა ვიდაოთ რედაქციულ შესწორებებზე, მძიმეებზე და წერტილ მძიმეებზე? კონსტიტუციის ბედი დღის მთავარ გამოშვებაში. საღამომშვიდობისა უყურებთ მაესტროს ახალი ამბების მთავარ გამოშვებას, მე ხატია ქვათაძე ვარ. რა ხდება ბერშუათის შემდეგ საოკუპაციო ზოლთან ახლოს კნოლევში, ცერონისსა და ავლევში? დღის ბოლოს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ქარელის ამ სამ სოფელში ხნულები გაავლეს და ადგილობრივები ფიქრობენ, რომ შემდეგი ნაბიჯი მავთულ ხლართები იქნება. ჩვენ ეს ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გადავამოწმეთ, სადაც განგვიცხადეს, რომ საოკუპაციო ხაზზე ქარელში 4 სოფლის ავლევის, თამარაშენის, ცერონისისა და კნოლევის მიმართულებით ეგრეთ წოდებული ცეცხლგამყოფი ზონები ფიქსირდება, რომელიც მათი შეფასებით უკანონო პროცესის ბორდერიზაციის ერთ-ერთ ფაზას წარმოადგენს. ეს უკანონო ქმედება სუსის ინფორმაციით დაახლოებით 2 კვირის უკან აღინიშნა. მსგავსი ტიპის ქმედებები სუსის შეფასებით უხეშად არღვევს ადგილობრივების ფუნდამენტურ უფლებებს, ზღუდავს მათ თავისუფალ გადაადგილებას. ბორდერიზაციის პროცესის 4 ფაზა არსებობს, აღნიშნულია განცხადებაში. მავთულ ხლართებით დაიწყო, გაგრძელდა ეგრეთ წოდებული მწვანე ღობეების დამონტაჟებით, შემდეგ ეს გადაიზარდა მწვანე ბანერების დამონტაჟებაში და ბოლო ფაზას წარმოადგენს ეგრეთ წოდებული ცეცხლგამყოფი ზონები, რომელიც კლასიკური გაგებით არის ბორდერიზაციის უკანონო პროცესის ნაწილი. სუსის შეფასებით უკანონო პროცესი ამჯერად არ არის დაფიქსირებული ცენტრალური მთავრობის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე და ის მიუყვება ეგრეთ წოდებულ ძველ საოკუპაციო ხაზს. შემთხვევის ადგილზე პრეზიდენტის დავალებით უკვე გაემგზავრა უშიშროების საბჭოს მდივანი დავით რაქვიაშვილს ვრთავთ სატელეფონო ხაზით პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობისა ბატონო დავით, მადლობა რომ დათანხმდით გადაცემაში მონაწილეობას. მაინტერესებს რა ვითარება დაგხვდათ ადგილზე? საღამომშვიდობის ხატია, მადლობა ჩართვისთვის. მე ვიყავი ერთ სოფელთან, ცერონისთან, ნახე ის ვითარება, რომელიც არის ადგილზე. რომელიც არის იდენტური მთლიანად ამ რუსული ოკუპაციისა, არის როგორც მავთულ ხლართი, არის ეს თხრილი, რომელიც ვესაუბრე სუსის თანამშრომლებსაც, რომელიც დაახლოებით 2 კვირის წინ არის გაყვანილი ეს თხრილი. ამასთან ერთად მე მინდა ვთქვა, რომ ეს ქმედებები, რომელიც არის ერთი დიდი ბოროტების ნაწილი. რუსეთის ფედერაციის საქართველოს სახელმწიფოებრიობის საწინააღმდეგო პოლიტიკისა. არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ეს არის რაღაცა მორიგი შემთხვევა, ჩვეულებრივი ტექნიკური განვითარება. ეს არის ახალი ფაზა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ მიმართული და ამ ქმედებებს ჩვენ მხოლოდ ერთიანი ეროვნული მიდგომით დაუპირისპირდებით. აუცილებელი ამ საკითხების გარშემო კონსოლიდირება, აუცილებელი არის ერთიანი ეროვნული მიდგომის ჩამოყალიბება, თუ როგორ შევაჩეროთ ეს ყველაფერი. თქვენი დაკვირვებით რა შეიძლება იყოს შემდეგი ნაბიჯი, როგორც ადგილობრივები ამბობენ, ჩვენ ალბათ ვიხილავთ კიდევ მორიგ მავთულ ხლართებს. ფიქრობთ, რომ კიდევ გამწვავდება ვითარება და თქვენ რამდენ ხანს აპირებთ მან გაჩერებას? მე წამოვედი დაახლოებით 15 წუთის წინ. აქ საუბარი და პროგნოზირება იმის შესახებ, თუ როდის რა მოხდება, არ ვფიქრობ, რომ არის უპრიანი. უფრო მნიშვნელოვანია, თუ ჩვენ რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ უახლოეს მომავალში და რაც შეიძლება მალე იმისთვის, რომ მოხდეს პრევენცია შესაძლო განვითარების, შესაძლო ესკალაციის.
რომელიც როგორც ადგილობრივი მოსახლეობის ამ თხრილებს და მართლფართებს აქეთ ორივეგან საქართველოს სუვერენული ტერიტორია და ორივეგან საქართველოს მოქალაქეები არიან, მათი გაყოფა არის თავისთავად დანაშაული. შესაბამისად, ჩვენი ამოცანა არის ვიმსჯელოთ იმ საკითხებზე და იმ ნაბიჯებზე, რა უნდა გადადგას საქართველოს სახელმწიფომ, რომ შემდგომ მობილიზაცია იქნება ეს უცოცხლოვანი ანექსია ქმედებებს უფრო ეფექტურად გაუმკლავდეს. მე ჩასვალ თბილისში ჩავალ პრეზიდენტის გამახსენებ არსებული ვითარების შესახებ. ბატონ დავით, შესაძლოა დადგეს დღის წესრიგში ისევ პრინციპში არც მოხსნილა, მაგრამ უშიშროების საბჭოს ხდომის მოწვევის საკითხს ხომ არ დააჩქარებს ეს სურათი, რაც გვაქვს ბოლო დღეებში? ეს ვითარება, რომელიც არის შექმნილი დღეს და არა მარტო დღეს, მთლიანობაში ამ საკითხის გარშემო, მათ შორის, როდესაც ჩვენ ვისმენთ ესეთ შემაშფოთებელ განცხადებებს რუსეთის ფედერაციის მხრიდან, ეს ერთმნიშვნელოვნად ის საკითხი, რომელზეც საქართველოს უმაღლესი პოლიტიკური ფიგურები უნდა თათბირობდნენ. ასეთი ადგილია უშიშროების საბჭო. უბრალოდ ამ ვითარებაში, როდესაც იმის ნაცვლად, რომ ესეთი საუბარი ამ კონტექსტში მიმდინარეობდეს კოორდინაცია და საუბარი, ჩვენ ვისმენთ საკმაოდ შემაშფოთებელ განცხადებებს ზოგიერთი პოლიტიკოსის მხრიდან, რომ უშიშროების საბჭო არ არის ის ადგილი, სადაც ტერიტორიული შეუყოფის მცდელობის საკითხები უნდა განიხილებოდეს. ეს არის ძალიან ფაქტიზი თემა. ჩვენ ვაგრძელებთ ამ საკითხზე კონსულტაციებს. სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ ასეთი დამოკიდებულება უკვე რუსია. ეს არის ამ დაპირისპირების მთავარი მიზანი რუსეთის მხრიდან, რომ შეარყიონ ჩვენი მორალი, მოხდეს სახელმწიფო ინსტიტუტების ეროზია, მთლიანად სახელმწიფოებრიობის საწინააღმდეგო ქმედებები ამაში გამოიხატოს, მათ შორის, როდესაც ჩვენ შიგნით ავართ კონსოლიდირებული ასეთი მნიშვნელოვანი საკითხების თვალსაზრისით და მნიშვნელოვანი საკითხების მიმართ მაინც. დიდი მადლობა. დავით რაქვიაშვილი საუბრობდა საოკუპაციო ხაზთან არსებული ვითარების შესახებ, უშიშროების საბჭოს მდივანი. საოკუპაციო ხაზის გადმოწევის შემდეგ ეგრეთ წოდებული საზღვრის იქით დარჩენილი სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთებზე ქართველი გლეხი მოსავალს ვერ აიღებს. როგორც სეპარატისტული რეჟიმის წარმომადგენელმა მიწის მფლობელის ტერიტორიაზე შეშვებაზე თქვა უარი, მურადჯიოების განმარტებით ბერშვეთში მაცხოვრებლები გაფრთხილებულები იყვნენ, რომ ეგრეთ წოდებული საზღვრის მიმდებარედ მიწის დამუშავება არ დაეწყოთ, თუმცა ფაქტია, რომ მწვანე ბანერები იმ დროისთვის არ არსებობდა ადგილზე. ერგნეთში დღევანდელ მოლაპარაკებაზე მხარეები ვერც ცხინვალის ციხეში უკანონო პატიმრობაში მყოფი გიორგი გიუნაშვილის შესახებ შეთანხმდნენ. ქართული მხარის განმარტებით ორივე საკითხზე მოლაპარაკებები საბოლოო კონსენსუსამდე გაგრძელდება. არავითარი 200 მეტრიანი ზონა არ არსებობს. საუბრობ კვიპროსის ვარიანტზე. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს არ გამოვა. მოუწოდებ ქართულ მხარეს, რომ ადგილობრივებმა მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე დაამუშავონ მიწა და ნუ გადმოვლენ საზღვარზე. ჩვენი შეფასებით, რომელიც კაფეოთ იქნა დაფიქსირებული მონაწილეებთან, ბორდერიზაციის უკანონო პროცესი არა მარტო ზღუდავს ადგილობრივი მოსახლეობის ფუნდამენტურ უფლებებს, არამედ პირდაპირ პროპორციულად აზიანებს უსაფრთხოების გარემოს ადგილზე. სხვა საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ გასულ წელს დაკავებული და კვლავაც უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქის გიორგი გიუნაშვილის საქმესთან დაკავშირებით. ჩვენი შეფასებით მისი საკითხი და ის ეგრეთ წოდებული ბრალდებები, რომელიც არის წარდგენილი მის საქმეში არის ყოვლად ალოგიკური, საფუძველ მოკლებული და გამოგონილი. ეს არ არის მცოცავი ოკუპაცია, არამედ ღია და დინამიური ოკუპაციის პროცესი, რომელიც 2008 წლიდან მიმდინარეობს, აცხადებს ქეთევან ციხელაშვილი. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში, ქაბუტონო ქეთევან. მოკლედ ჩვენ ბოლო დღეებში საკმაოდ დინამიურ პროცესს ვხედავთ სამწუხაროდ, როგორც თქვენვე აღნიშნეთ. მაინტერესებს ხელისუფლების პოზიცია ამ შემთხვევაში, რა ნაბიჯები უნდა გადადგას ქართულმა მხარემ, საქართველოს ხელისუფლებამ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ამ დინამიურ ოკუპაციას ჩვენ ბოლო დღეების კი არა, ბოლო წლების განმავლობაში ვხედავთ 2008 წლიდან მოყოლებული და რაც დღეს ხდება, არის მორიგი გამოვლინება პროცესისა, რომელიც დაიწყო და დადგა საქართველოში 2008 წელს.
რაც შეეხება უშუალოდ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ბანერების და სხვადასხვა დაბრკოლებების აღმართვას, თქვენ გახსოვთ, რომ იყო რამდენიმე ძალიან ინტენსიური ფაზა 2009 წელს, 2011 წელს, ასევე 2013 წელს და მაშინ ჩვენმა ხელისუფლებამ მოახერხა, რომ საერთაშორისო ზეწოლის მაქსიმალური მობილიზებით და ძალიან დიდი ძალისხმევით ეს მასობრივი პროცესი შეჩერდა. მაგრამ სამწუხაროდ სხვადასხვა ტიპის პროვოკაციული ქმედებები, როგორც გახლავთ იგივე უკანონო დაკავებები ჩვენი მოქალაქეებისა, ადგილობრივებისა, რომლებიც საკუთარ კარმიდამოში იმყოფებიან, გადასასვლელი პუნქტების ჩაკეტვა, სხვადასხვა ტიპის რეგულაციები და შეზღუდვები და ასევე ამ ბანერებისა და სხვადასხვა მახინჯი ბარიკადების დამონტაჟება გრძელდება და ეს არის ძალიან მიზანმიმართული სამწუხაროდ პოლიტიკა, მიმართული იმისაკენ, რომ გარკვეულწილად შექმნას როგორც ჩანს დაზაბულობა ქართულ საზოგადოებაში. ეს არის არამხოლოდ იმ ადამიანების წინააღმდეგ მიმართული, რომელიც უშუალოდ ამ ტერიტორიებზე ცხოვრობენ და პირდაპირ ეხებათ ყოველდღიურ ცხოვრებაში, მიწებზე წვდომა ეზღუდებათ და სხვათა შორის აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ აი ამ საოკუპაციო ხაზების მეორე მხარეს მცხოვრები ადამიანები არიან არანაკლებ თუ არა კიდევ უფრო უარეს მდგომარეობაში, იმიტომ რომ ფაქტობრივად, ეხლა დღეს ცხინვალის რეგიონზე ვსაუბრობთ კონკრეტულად, ეს რეგიონი ფაქტობრივად შემოსაზღვრულია მავთულხლართებით და იმყოფება იზოლაციაში დანარჩენი საქართველოსაგან და დანარჩენი მსოფლიოსაგან და ერთ მაჩვენებელს მოგიყვანთ შარშან ჩვენ როდესაც უკანონო დაკავებებზე ვსაუბრობთ სამჯერ მეტი ადამიანი არ გადმოატარეს დანარჩენი საქართველოს ტერიტორიაზე სწორედ ოკუპირებული მხრიდან ვიდრე საქართველოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე მოხდა ადამიანების დაკავება და მე ვფიქრობ რომ მარტო ეს ჩვენებელი სხვა რომ არაფერი დავამატო ახლა თავისთავად მეტყველებს იმაზე რომ ეს არის ადამიანების წინააღმდეგ პირდაპირ მიმართული ზომა, მაგრამ როგორც მოგახსენეთ, ასევე ბერკეტი იმისა, რომ დაძაბულობა შენარჩუნდეს, ზეწოლა მუდმივად შენარჩუნდეს, იყოს გარკვეული პოლარიზაცია, კითხვის ნიშნები შეიქმნას მითი, რომ თითქოს არაფერი კეთდება, რაც არის აბსოლუტურად მცდარი და მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს ძალიან მკაფიო, ძალიან წყობრი, თანმიმდევრული სტრატეგია სამშვიდობო პოლიტიკის, რომელიც ერთის მხრივ მოიცავს სწორედ დეოკუპაციას როგორც სტრატეგიულ ამოცანას რუსეთთან მიმართებაში და მეორეს მხრივ სწორედ რასაც ჩემი აპარატი კოორდინირებს, ეს არის სამშვიდობო პოლიტიკა ჩართულობის, აი ამ მავთულხლართებით და ბანერებით დაშორიშორებული საზოგადოებების დაახლოების და რამდენადაც მაღალია ეს ბარიკადები, ორჯერ მეტი ძალისხმევით ჩვენ ამ მოქმედებას აუცილებლად გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ეს არის პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობის საზოგადოებების ინტერესებზე მორგებული და ეს არის სწორი გზა. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, როცა ვსაუბრობთ ყველა ბერკეტზე, რაც ამოქმედებულია, გავაცნობიეროთ, რომ ეს ბერკეტები ძირითადად სწორედ ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერას უკავშირდება, მათ შორის იგივე მოლაპარაკებების ფორმატებში, რომელზეც დღეს თქვენ საუბრობდით და იყო ერმინეთის შეხვედრა, ჟენევის დისკუსიებში და ფაქტობრივად ყველა შეხვედრაში, რომელსაც ატარებს საქართველოს მთავრობა, შესაბამისი უწყებები, ეს გახლავთ ნომერ პირველი საკითხი. მაგრამ დღეს ახლა რახან IPRM-ზე საუბრობდით, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ ჩვენ დავაფიქსირეთ პოზიცია, რომ ნებისმიერ მონაკვეთში რაიმე ტიპის ბარიკადის აღმართვა, რომელ ფაზასაც არ უნდა უკავშირდებოდეს ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის მიუღებელია თუ ეს არის კავკასიონის ქედს მიღმა, ანუ რუსეთ-საქართველოს ოფიციალური საზღვრის მიღმა, ასევე ჩვენ საუბრობდით იმ საჭიროებაზე, რომ ადამიანებს არსებულ ვითარებაშიც კი უნდა მიეცეთ შესაძლებლობა განახორციელონ თავიანთი ფუნდამენტური უფლებები, კონდეთ ცდომა საკუთრებაზე, საკუთარ მიწაზე, მიიღონ მოსავალი, რომელიც მათთვის ხშირ შემთხვევაში არის შემოსავლის ერთადერთი წყარო. მე გარწმუნებთ, რომ ჩვენ ამ საკითხზე მიუხედავად გაკეთებული განცხადებებისა მუშაობას აუცილებლად გავაგრძელებთ, იმიტომ რომ მართალია არ ვართ განებივრებული ამ საკითხში თანამშრომლობით, მაგრამ მქონდა პრეცედენტი ზუსტად შარშან, როდესაც მე ბერშუეთში ზუსტად მომიჯნავე მონაკვეთზე გავხდით და ერთ-ერთ მოსახლეს მაშინ შეთანხმების საფუძველზე მიეცა შესაძლებლობა მოსავლის აღებით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის კარგი შემთხვევა და შესაძლებელია, თუ კი ამის ნება იქნება, რა თქმა უნდა, ეს გავრცელდეს სხვა მოსახლეებზე, რომლებიც თუმცა ხედავთ ამის ნებას ქალბატონ ქეთევან დღეს არსებულ მოცემულობაში, რომ შესაძლებელია ასეთი შედეგით დასრულდეს, ვთქვათ, დიალოგი.
რა თქმა უნდა, მე არც განცხადებები და არც ქმედებები, რომელიც ხორციელდება წლების განმავლობაში და წეგან ზუსტად იმაზე ვსაუბრობდით, რომ ფაქტობრივად ადამიანების წინააღმდეგ მიმართული გამოდის ესეთი ქმედებები, არ მაძლევს იმის საფუძველს, რომ ვიყო ძალიან ოპტიმისტი, მაგრამ მე გარწმუნებს, რომ ჩვენი ხედვა ასეთია ჩვენი პოზიცია, ჩვენი პარტნიორები ძალიან მყარად გვიჭერენ ამაში მხარს და აუცილებლად გავაძლევებთ ყველა მცდელობის გამოყენებას. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე შეუძლებელი არის ვინმე ახლა გააკეთოს ამის სრული პროგნოზი, მაგრამ ეს არის ის ხაზი, რომელსაც ჩვენ მივდევთ და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ეს არის სწორი ხაზი და ის ნიშნული, რომისკენაც ჩვენ მოძრაობთ. თქვენ როგორც მთავრობის წარმომადგენელი, მაინტერესებს რას ფიქრობთ, აუცილებელია თუ არ უშიშროების საბჭოს ფორმატში მსჯელობა მიმდინარე პროცესის თაობაზე. დავით რაქვიაშვილი გვერდებოდა რამდენიმე წუთის უკან მან ბრძანა, რომ ადგილზე არსებულ ვითარებას პრეზიდენტს მოახსენებს და ის იმედოვნებს, რომ კონსოლიდირება მოხდება ქვეყნის შიგნით სახელმწიფო ძალების აი ამ პროცესის უკეთ გასაანალიზებლად. მე ვფიქრობ, ეს კითხვა ალბათ დაუსვით, იმიტომ რომ მე ამ მქონდა შესაძლებლობა მომესმინა, ეს მას უნდა ვკითხოთ. მე ჩემი მხრიდან შემიძლია დანამდვილებით გითხრათ, რომ აბსოლუტურად ყველა ძალისხმევა, რაც დღეს შეიძლება განახორციელოს საქართველოს ხელისუფლებამ, ეს ხორციელდება. მე მოგახსენეთ თქვენ სტრატეგიულ ის ფიქრობს, რომ აუცილებელია ამ შემთხვევაში ამ ფორმატში მსჯელობა. ეხლა მე კიდევ ერთხელ მე არა ვარ უშიშროების საბჭოს წარმომადგენელი და ჯობია ეს კითხვები დაუსვათ მას. მე შემიძლია გითხრათ ის, რასაც აკეთებს მთავრობა, რასაც აკეთებს ჩემი სამინისტრო და მე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცის დამატება მინდოდა, როცა ჰუმანიტარულ გამოსავლებზე ვსაუბრობთ, სწორედ ჩვენი ხელისუფლების პირობებში ბოლო 4 წლის განმავლობაში არსებობს სპეციალური პროგრამა, არსებობს უწყებაჩორისი კომისია და ესეთ თანამშრომლობითი კომისია ზუსტად უწყებებს შორის, რომელიც ზუსტად მიმართული არის საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ცხოვრობენ მოსახლეობის საჭიროებებზე, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ამ ადამიანებს განსაკუთრებულად მძიმე ვითარებაში უწევთ ცხოვრება, საფრთხეების გამოწვევების ფონზე, ჰუმანიტარული გამოწვევების ფონზე. ჩვენთვის პრიორიტეტია მათ საჭიროებებზე ზრუნვა, იმისათვის, რომ ზუსტად ისინი დამაგრდნენ თავიანთ მიწაზე, არ მოხდეს მათი გადინება, რაც შეიძლება იყოს ამგვარი პროვოკაციული მოქმედებების ერთ-ერთი მიზანიც, არ მოხდეს ამ რეგიონების დაცარიელება, არამედ პირიქით ჩვენ განვავითაროთ ეს რეგიონები, შევქმნათ ალტერნატიული შესაძლებლობები, მათ შორის შემოსავლის მიღების და გავაძლიეროთ ეს ადამიანები, იმიტომ რომ მართლაც ძალიან რთულ ვითარებაში გმირულად უწევთ გამკლავება ყოველდღიურ გამოწვევებთან და მე პირობას ვდებ ნამდვილად, რომ ჩვენი მხრიდან ძალიან ბევრი კიდევ უფრო დინამიური ნაბიჯი გახორციელდება იმისთვის, რომ კონფლიქტით დაზარალებულ ადამიანებზე ვიზრუნოთ, მათ საჭიროებებს მოვერგოთ და ეს გულისხმობს როგორც ამ ზონაში მაცხოვრებლებს, ისე სხვათა შორის ორივე ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებლებს. თქვენ იცით, რომ ბოლო წლების განმავლობაში ეს ინტერესი კონტაქტების მიმართ საკმაოდ მნიშვნელოვნად გაიზარდა. ეს არის ჩვენი პოლიტიკის თანმიმდევრული და მშვიდობიანი პოლიტიკის შედეგი. თქვენ გესმით, რომ საკითხების სენსიტიურობიდან გამომდინარე ზოგიერთ საკითხსა და ზომაზე მე საჯაროდ ვერ ვსაუბრობთ. ალბათ ეს გასაგები არის მაყურებლისთვისაც, მაგრამ მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ კარგად ხედავთ, რა შედეგები შეიძლება იყოს ბოლოს. ვითარება არის ძალიან კომპლექსური, ძალიან რთული. ამ პრობლემების მოგვარებას აქვს ფართო გეოპოლიტიკური განზომილებებიც და ის განზომილებებიც ჰუმანიტარული, რომელზეც მე დღეს თქვენ გესაუბრებოდით. ამიტომ ჩვენ დღეს ყველა ფორმატში, ყველა ტიპის ინსტრუმენტს, იქნება ეს პოლიტიკური, დიპლომატიური, სამართლებრივი, ჰუმანიტარული თუ კიდევ სხვა, ვახორციელებთ იმისთვის, რომ ჩვენ ამ საერთო სტრატეგიული ამოცანებისკენ ვიმოძრაოთ და რაც მთავარია ამ პროცესში მაქსიმალურად ვცადოთ, რომ არ დაზარალდნენ ადამიანები, მათი ინტერესები დავაყენოთ პირველ ადგილზე და ეს ითარგმნება ძალიან კონკრეტულ ქმედებებსა და ინიციატივებში, მათ შორის ზუსტად დღევანდელ შეხვედრაზე ეს საკითხები იყო განხილული და როგორც მოგახსენეთ, ჩვენ ამაზე მუშაობას აუცილებლად გავაგრძელებთ. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ქეთევან ციხელაშვილი პასუხობდა მაესტროს შეკითხვებს. საქართველოს დასავლეთს არწმუნებს, რომ რუსეთის პოლიტიკა ევროპის სტაბილურობას ეჭქვეშ აყენებს. საგარეო საქმეთა მინისტრმა ევთოს წევრი სახელმწიფოების წინაშე კრემლის აგრესიული ქმედებების შესახებ არაფორმალურ მინისტერიალზე ისაუბრა. მიხეილ ჯანელიძის რუსი კოლეგა კი რეგიონის არასტაბილურობის მიზეზს საქართველოში და მის ევროატლანტიკურ მისწრაფებებში ეძებს.
კრემლი ოკუპაციის პოლიტიკას აგრძელებს და ცდილობს პროცესში ქართული მხარე დე-ფაქტო სახელმწიფოებთან პირისპირ დააყენოს. თავად კი განზე გადგეს. რას უპირისპირებს ამ მიდგომას საქართველო და რა პასუხი მიიღო სერგეი ლავროვმა თბილისიდან. ნანუკა იორდანიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ნანუკა. ქართული მხარე სერგეი ლავროვის განცხადებით იმედგაცრუებული და გულდაწყვეტილი. ამის მიზეზად ევროინტეგრაციის მინისტრი საქართველოს ხელისუფლების მიერ ურთიერთობის ნორმალიზებისკენ გადადგმულ ნაბიჯებს ასახელებს. თუმცა ღია ოკუპაციისა და საქართველოს ჩრდილოატლანტიკური მისწრაფებების საჯაროდ დაგმობის ფონზე ქართული ოცნების ხელისუფლება რუსეთის მიმართ პრაგმატული პოლიტიკის შეცვლას მაინც არ განიხილავს. რეგიონში არასტაბილური ვითარების პროვოცირებაში დადანაშაულებული საქართველოს პასუხი ასეთია. სახელმწიფო მინისტრი ევროინტეგრაციის საკითხებში ამბობს, რომ ურთიერთობის ნორმალიზების მცდელობის ფონზე ლავროვის განცხადება ძალიან გულდასაწყვეტია. თუ კი რაიმე წაბავს სტაბილურობას და ხელს პრობლემას უქმნის რეგიონში სტაბილურობას, ეს არის სწორედ რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების მილიტარიზაცია. მნიშვნელოვანია, რომ ერთიანი პოზიცია დაფიქსირდეს საქართველოს ტერიტორიებზე მცოცავი ოკუპაციისა და ფარული ანექსიის მიუღებლობასთან დაკავშირებით. ჩვენი ხელისუფლება ძალიან თანმიმდევრულ და სწორ ნაბიჯებს დგავს როგორც დეოკუპაციასთან, ისევე რუსეთთან და ასევე ინტეგრაციულ საკითხებთან მიმართებაში. ამის გამოვლინება და ამის შედეგი ჩემის აზრით არის სწორედ ისეთი დესტრუქციული განცხადებები, როსაც აკეთებს მაგალითად რუსეთის საგარეო მინისტრი იქნება თუ ნებისმიერი უმაღლესი დონის წარმომადგენელი და ძალიან სამწუხაროდ არასახელმწიფოებრივად მოაზროვნე ზოგიერთი ოპოზიციონერი წარმომადგენელი. იგულისხმება თუ არა არასახელმწიფოებრივად მოაზროვნე ოპოზიციაში პატრიოტთა ალიანსი მინისტრს არ დაუკონკრეტებია. თუმცა დღეს ყურადღების ცენტრში სწორედ ამ პარტიის წევრების მოსკოვში ვიზიტი და პირდაპირი დიალოგის აუცილებლობის შესახებ მათი განცხადებებია. სინამდვილეში ამას უნდა აკეთებდეს საქართველოს ხელისუფლება და მთავრობა. მაგრამ ამას დღევანდელი მთავრობა არ აკეთებს იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ის არის მოქცეული სააკაშვილის იდეოლოგიის წნეხის ქვეშ. დღევანდელი ხელისუფლებაც მხოლოდ ლაი-ლაია და მეტი არაფერი, რეალური ქმედებები არ არის. და პატრიოტობა და პატრიოტიზმი ნიშნავს იმას, რომ ცარიელი რეზოლუციები კი არ მიიღოთ. რეალური ნაბიჯები გადადგათ ჩვენი ქვეყნის მთლიანობის აღსადგენად. პატრიოტთა ალიანსის პატრიოტულ მიზნებში მართლ გუნდს ეჭვიეპარება. მოსკოვში ვიზიტს ქართულ ოცნებაში წინასაარჩევნოდ პოლიტიკური ქულების ჩაწერის მცდელობა დაფასებენ. არა მგონია, რომ სწორი ნაბიჯი იყოს ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ პარტია თავის დღის წესრიგიან და მოქმედებს ისე, როგორც მიაჩნია. მე მაინც მგონია, რომ წინასაარჩევნოდ გარკვეულ ნიშას იკავებს და თავის პოზიციას აძლიერებს იმ ნიშაში, რომელზეც ისინი თუნდაც მოსკოვში საუბრობენ. ჩვენ რა თქმა უნდა ვაცნობიერებთ, რომ ყველას საქართველოს თითეული მოქალაქის ტკივილია ის რა პროცესები, რაც მიმდინარეობს. ამიტომ აქ საჭიროა მთელი საზოგადოების კონსოლიდაცია, ჩვენი შიგნით გაერთიანება და არა რაღაც პოლიტიკური ქულების მოპოვება. ქართული პოლიტიკოსები მოსკოვში პირველად არ ჩასულან, თუმცა რუსეთში ეს დეპუტატების პირველი ვიზიტია. არა საპარლამენტო მივლინებით და მხოლოდ კერძო ინიციატივით, მაგრამ ოფიციალური მიზნებით და ამბიციური დღის წესრიგით. ცოცავი ოკუპაცია იყო, ნანუკა, როგორც ვიცი, აღმოსავლეთ პარტნიორობის საგანგებო დავალებათა ელჩებთან შეხვედრაზე, როგორც პრეზიდენტის, ისე პრემიერის დღის წესრიგის მთავარი საკითხი, ისევე როგორც ერგნეთის მოლაპარაკებისას და საქართველოს მთავრობასთან ერთად რუსულ აგრესიას საერთაშორისო პარტნიორებიც გმობენ, მათ შორის ევროკავშირის წარმომადგენლობა. ამ ფონზე ქართველი დეპუტატების მოსკოვში ვიზიტი როგორ გამოიყურება, როგორც ვიცი, იანო შერმანის ყურადღებაც მიიპყრო ამ საკითხმა და რას ამბობენ თავად პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები, რომლებიც ამ წუთებში მოსკოვში იმყოფებიან. პატრიოტთა ალიანსის წევრები კონკრეტული დღის წესრიგით და მიზნებით იმყოფებიან მოსკოვში. უკვე გაიმართა შეხვედრები დსთ-ის კომიტეტის წევრებთან და ქართველი დეპუტატების ინფორმაციით რამდენიმე შეთანხმების მიღწევაც მოხერხდა, მათ შორის დაიგეგმა არაფორმალური ჯგუფის შექმნა, რომელიც ნატოს საქართველო-რუსეთის ახალი ფორმატის შექმნაზე იმუშავებს. ამ ფორმატმა გიორგი ლომიას თქმით, უნდა უზრუნველყოს შეთანხმება იმის თაობაზე, რომ ნატოს მიერ რუსეთზე თავდასხმისთვის საქართველოს ტერიტორიის გამოყენება არ მოხდება. ჩვენი მიზანია, რომ რამენაირად გაადვილდეს რუსეთის ვიზის მიღება საქართველოში, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა ფაქტიურად ყოველგვარი დაბრძოლების გარეშე მიიღონ რუსეთის ვიზები. ასევე ჩვენ გვინდა შევთავაზოთ
მოსკოვს ახალი დიალოგის ფორმატი. ეს იქნება საქართველოს, რუსეთი, ნატოს ფორმატი, სამხრივი ფორმატი, რომელმაც საშუალება უნდა მისცეს ჩვენ ქვეყანას, რომ უსაფრთხოდ ვიგრძნოთ თავი. პატრიოტთა ალიანსი რუსეთის სათათბიროში შეხვედრებს ხვალაც გეგმავს, სამომავლოდ კი დიდი ალბათობით ქართველი და რუსი დეპუტატების არაფორმალური შეხვედრები ყოველთვიურ ხასიათს შეიძენს. გმადლობ, ეს ნანუკა იორდანიშვილი იყო. და კვლავ კონსტიტუციის და ცვლილებების შესახებ უნდა ვისაუბროთ. მსჯელობა კონსენსუსის საძიებლად კვლავ მიმდინარეობს, თუმცა მხარეები ისევ ვერ შეთანხმდნენ ვერც ადგილსა და ვერც დროზე. თუმცა ოპოზიცია აცხადებს, რომ აქვს კონკრეტული მოთხოვნები და არგუმენტაცია, რატომ ითხოვს ცვლილებებს კონკრეტულად უკვე არსებულ დოკუმენტში. პრეზიდენტის პოზიცია ცნობილია, ის მოითხოვს, რომ პროცესი შეჩერდეს და დაიწყოს ხელახლა მსჯელობა საკითხზე. თუმცა მართველი გუნდი ფაქტობრივად გამორიცხავს კონსტიტუციის უკან მეორე მოსმენაზე დაბრუნებას. წინ კი მხოლოდ მესამე მოსმენით კენჭისყრა დგას დღის წესრიგში, სადაც ფაქტობრივად შინაარსობრივი ცვლილება გამორიცხულია. ქეთევან ხიდიშელი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში. ქეთი, შეგვიძლია თუ არ ვთქვათ, რა შეიძლება დათმოს მმართველმა გუნდმა ამ პროცესში? ხატია, დღეს პოლიტიკოსთა განცხადებებში მეტი კონკრეტიკა შეინიშნებოდა ოპოზიციური პარტიების მოთხოვნათა ჩამონათვალში ისევ ნომერ პირველ ადგილზეა მაჟორიტარული სისტემის გაუქმება 2020 წლისთვის ანალოგიურია საქართველოს პრეზიდენტის პოზიციას, თუმცა პოლიტიკოსები ქართული ოცნებიდან ამბობენ, რომ ეს არის საკითხი, რაზეც კონსენსუსი რთულად წარმოსადგენია. თუმცა პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ქართული ოცნება დასთანხმდეს ბლოკების შენარჩუნების საკითხს ჯერჯერობით. უცნობია ოპოზიციური პარტიები გაცვლიან თუ არა პროპორციულ სისტემას ბლოკებში, ახლა პოლიტიკური პარტიები კონკრეტულ ნაბიჯებს ელიან ხელისუფლებისგან. ჩვენ სუბთა სურცლიდან ვართ სად რომ დავიწყოთ ეს კონსულტაციები. პრეზიდენტი პრიორიტეტებში ისევ ვერ მოხვდა. ქართული ოცნება მზადაა დათმოს ოპოზიციასთან, მარგველაშვილთან კი არა. თუმცა პარტიებთან კომპრომისიც ჯერ მხოლოდ ანონსის დონეზეა. სავარაუდოდ მმართველი გუნდი ბლოკების შენარჩუნებას დასთანხმდება, თუმცა ამ ვერსიას ჯერ საჯაროდ არავინ ადასტურებს. ჩვენი პოზიცია მკაფიოდ გვაქვს ჩამოყალიბებული და ასახული დოკუმენტში. აქედან გამომდინარე, თავისი წინადადებები უნდა წარმოადგინოს ახლა უკვე ოპოზიციამ. მაშინ როცა პარლამენტის თავმჯდომარე კომპრომისზე საუბრობს, მისი გუნდის წევრები აცხადებენ, რომ საარჩევნო სისტემაზე შეთანხმება ვერ შედგება. არა და ოპოზიციის მთავარი მოთხოვნაც სწორედ ეს არის. მაჟორიტარული სისტემა 2020 წელს გაუქმდეს. არის საკითხები, რაზედაც ძნელად წარმომიდგენია კონსენსუსი, თუნდაც საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ხელისუფლება გვეთამაშება სრულად გაუგებარ დამალობანას. ერთის მხრივ ვენეციის კომისიას ეუბნებიან, რომ არის რაღაცა ერთი საკითხი თურმე, რასაც დათმობენ, მაგრამ ამას არ ეუბნება არც ოპოზიციას და არც ქართულ საზოგადოებას. ამ პოლიტიკურ თამაში ქართული ოცნება პრეზიდენტის როლს ვერ ხედავს, თუმცა ქვეყნის მთავარ კანონს ხელი სწორედ მან უნდა მოაწეროს. გიორგი მარგველაშვილი კონსტიტუციის არსებულ ვერსიას არ აღიარებს და პროექტის დაუყოვნებლივ შეჩერებას ითხოვს. განცხადებები იმის თაობაზე, რომ კონსტიტუციის განხილვა არ ეხება ლეგიტიმურად არჩეულ პრეზიდენტს და კონსტიტუციის გარანტს, ჩვენი აზრით ზოგადად სცილდება კომენტირების ზღვარსაც კი. ასეთ ვითარებაში პრეზიდენტი კი არ არის იზოლაციაში, არამედ მმართველი გუნდი აღმოჩნდა იზოლაციაში. თავარი კანონმდებელი ამბობს, რომ კონსტიტუცია მეორე მოსმენას არ დაუბრუნდება, თუმცა შესწორებებისთვის სხვა სამართლებრივი შესაძლებლობები არსებობს. კონსტიტუციონალისტები ამბობენ, რომ მესამე მოსმენისას ტექსტში შინაარსობრივი ცვლილებები არ შევა. რჩება მხოლოდ ორი გზა. კანონპროექტს პრეზიდენტმა ვეტო დაადოს, მმართველმა გუნდმა კი დაძლევის ნაცვლად შენიშვნები გაიზიაროს. ან პროექტი საკანონმდებლო სივრციდან გამოვიდეს და მასზე მუშაობა თავიდან დაიწყოს. ოცნება ამ ორიდან ერთს აირჩევს, ან მესამე გზას თავად მოძებნის. საუბარს ვაგრძელებთ სტუმართან ერთად. მმართველი გუნდის წარმომადგენელი დავით მათიკაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონო დავით, ოპოზიციამ მოგესალმებით ხატია, მადლობა მოწვევისთვის და მივესალმებით ჩვენს ტელემოყურებელს. გარკვეულ დამალობანას გვეთამაშება მმართველი გუნდიო, ასე თქვა დღეს ოპოზიცია. მოკლედ, საინტერესოა არის თუ ის ერთი საკითხი, რაზეც შეიძლება მმართველი გუნდი წავიდეს კომპრომისი ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო ცვლილებებთან მიმართებაში, არის თუ არ ბლოკების შენარჩუნების თემა.
ეს ვერიცის კომისიის მდივარმაც აღნიშნა, რომ არსებობს ერთი საკითხი, რაზეც არის მართველი გუნდი მზად რომ დათმოს. მართველი გუნდი ხატია არ და ვერ ითამაშებს დამალობანას მთელ ამ სიტუაციაში. მე შეგახსენებთ, რომ დიალოგის კარები იყო ძალიან ფართოდ ღია მთელი ამ პროცესის განმავლობაში, დღიდან სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შექმნისა, ყველა ოპოზიციურ ძალას, არასამთავრობო სექტორს და ასევე პრეზიდენტს პირველი შეთავაზება მიუვიდა სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შექმნისთანავე და ამ მუშაობის შედეგად ერთი მხრივ, მეორე მხრივ საერთო საყოველთაო განხილვის შედეგად ძალიან ბევრი შენიშვნა, რომელიც ოპოზიციური ფლანგიდან და არასამთავრობო სექტორიდან, ასევე ჩვენი საზოგადოებიდან იქნა გაკეთებული და აღნიშნული მართველი ძალის მხრიდან იქნა საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტში გაზიარებული. დღეს, როდესაც ორი მოსმენით არის საკონსტიტუციო ცვლილებები მიღებული, კიდევ არის დარჩენილი, როგორც ეს განაცხადა პრემიერმაც და პარლამენტის თავმჯდომარემაც, არის დარჩენილი გარკვეული სივრცეები, სადაც კიდევ შეიძლება იყოს საუბარი გარკვეულ კონსენსუსზე. თუმცა პირველ რიგში ხატია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის თუ თვითონ ოპოზიცია როგორ წარმოუდგენია ოპოზიციას კონსტიტუციის პროექტის ხარდაჭერა რის ხარჯზე, ანუ მას რა გააჩნია თავის მხრივ შემოთავაზება მთელ ამ პროცესის მიმართ. მე შეგახსენებთ ხატია, რომ ჯერ კიდევ 2016 წელს ასევე ოპოზიციის წინ დაუხედავი ქმედების გამო არ იქნა მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებები და მაშინ არ იქნა მხარდაჭერილი ის პროექტი, რომლითაც უკვე 2020 წელს, ანუ შემდგომი არჩევნები სრულიად პროპორციული წესით უნდა ჩატარებულიყო. ოპოზიცია ფაქტიურად მეორე დღეს შევიდა იგივე წყალში, ასევე მოიქცნენ ძალიან ხისტად და ჩემი აზრით არაადეკვატურად ოპოზიციის პასუხისმგებლობის საკითხი დგას საფრთხის წესრიგში თქვენი აზრით? ნახეთ, ჩემი აზრით დგას კონსენსუსის მიუღწევლობაში ძალიან დიდი წვლილი სწორედ ოპოზიციამ და მე ვწუხარ ამას რომ ვაცხადეთ, მაგრამ პრეზიდენტის ინსტიტუტმა საკმაოდ ნეგატიური როლი შეასრულეს მთელ ამ პროცესში. თუმცა პრეზიდენტს ბატონ დავით თავად მართველი გუნდი მოუწოდებდა, რომ დამდგარიყო მთელ ამ პროცესზე სახელმწიფო საკონსტიტუციო ეთამაშა მოკლედ გარკვეულწილად მონაწილეობა მიიღო და ქონოდა ძალიან კარგი როლი ამ შემთხვევაში, პოზიტიური როლი მთელს ამ პროცესებში. სამწუხაროდ ქვეყნის პრეზიდენტმა არჩია პარალელური პროცესების ჩატარება, რომელმაც კი ბატონო, თუმცა ეს არის უკვე წარსული. დღეს ხომ დგავართ იმ მოცემულობაში, რომ არსებობს ორი მოსმენით მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებები. თქვენ თავად მოუწოდებდით პრეზიდენტს ყველაფერზე მაღლა დამდგარიყო და ამ შემთხვევაში, როდესაც თქვა დასაწყისში ჩაინიშნა, უფრო სწორად იყო შემოთავაზება, რომ შემდგარიყო შეხვედრა და პრეზიდენტს გარკვეული მაკონსოლიდირებელი როლი ჰქონოდა. ვერ დაინახეთ მის ამ შეთავაზებაში ასეთი ასე ვთქვათ გზავნილი? რატომ არ გამოცხადდა მართველი გუნდი? პირველ რიგში მთელი ამ პროცესების შემდგომ პრეზიდენტი უნდა დათანხმებოდა და პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად საზოგადოებისთვის საჯარო სივრცეში უნდა ძალიან არგუმენტირებულად აეხსნათ, რაში იყო ზოგადად საქმე, რა სახის ცვლილებები შეტანა იგეგმება საქართველოს კონსტიტუციაში და რატომ იყო პროცესებმა ასეთი სახე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი შეხვედრა, ასეთი ღია ეთერი საჯარო სივრცეში რომ შემდგარიყო, ძალიან ბევრ კითხვაზე იქნებოდა საზოგადოებისთვის პასუხი გაცემული და რეალურად კითხვის ნიშნები აღარ იარსებებდა. არის მთელი რიგი საკითხები ხატია, რომლის გარშემოც გუნდის შიგნით ხდება მსჯელობა, ანუ თქვენ გაინტერესებთ თუ რა არის ის კონკრეტული კი ბატონო, არის თუ არა ეს ბლოკების შენარჩუნების კომისიის დივნის მიერ განცხადებული, ეს არის სხვადასხვა საკითხები, ახლა კონკრეტულად მე ამას არ დავაკონკრეტებ, სხვადასხვა თემას ეხება, ხდება ამის გუნდის შიგნით შეჯერება და გამორიცხავთ ბლოკების შენარჩუნებას. შეთანხმებული მე არაფერს არ გამორიცხავ, მე გამორიცხავ ერთ რამეს, რომ რაიმე სახით უკან იქნეს ნაბიჯი გადმოდგული, ამას ნამდვილად გამორიცხავ და კონსტიტუციის ძალიან კარგი კონსტიტუციის პროექტთან მიმართებაში უმრავლესობამ და ქართულმა საზოგადოებამ მე პირდაპირ შემიძლია ასე ვთქვა, რაიმე სახით უკან დაიხიოს. ჩვენ ხატია მე მაინც მინდა ამას ხაზი გაუსვა. მაშინ როგორ ხედავთ შეთანხმების პერსპექტივას? წინა ხელისუფლების
პირობებში, წინა ხელისუფლების, არაერთი ხელისუფლების პირობებში იყო თუ გახსოვთ და საზოგადოებას ეს ემახსოვრება, ყოველთვის იყო საუბარი იმაზე, რომ საერთო პროპორციულ სისტემაზე გადავიდოდა თუ არა ქვეყანა, მაგრამ ვერც ერთმა ხელისუფლებამ და უпростоრედ არც ერთმა ხელისუფლებამ არ გააკეთა ის, რომ პირდაპირ ჩანაწერი გაკუთებულიყო, განხორციელებული იყო კონსტიტუციურ პროექტში და უკვე საზოგადოებისთვის ნათელი შეიქმნა ამ ყველაფრით, რომ 2024 წელს სრულად პროპორციულ სისტემაზე გადავა საზოგადოება. ეს ვერ შეძლო ამის გაკეთება მერვე მოწვევის პარლამენტმაც, რადგანაც პირდაპირ გეუნებით ოპოზიციამ მაშინაც ითამაშა საკმაოდ დესტრუქციული როლი. დღეს დიახ. თქვენ ბრძანეთ, რომ მართულ გუნდშიც მიმდინარეობს მსჯელობა და გარკვეული ვერსიები განიხილება. როდის შეიძლება ველოდოთ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებებს თუნდაც ქართული ოცნების მხრიდან? ხატია კონკრეტული გადაწყვეტილებები დროში არ დააყოვნებს, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ვეხებით ახლა საუბრისას. თუმცა ერთი რამ მინდა კიდევ ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა. ისე რომ არანაირად პოლიტიკური ვაჭრობის საგნად არ გაუხდია ქართულ ოცნებას, თვითონ თავის მხრივ გააკეთა უკვე რამოდენიმე ნაბიჯი. მე მინდა მხოლოდ ორ ასეთ საკითხზე გავამახვილოთ თქვენი ყურადღება და გითხრათ, რომ ერთი ეს არის 5%-იანი ბარიერი 3%-მდე დაყვანა. ნახეთ, როდესაც საუბარია იმაზე, რომ უკვე 2020 წელს ქართული ოცნება ასრულებს პირობას და ისეთ რეგულაციას თავაზობს კონსტიტუციური ჩანაწერით საზოგადოებას, რომ ზეძალით ხელისუფლებაში მოსვლა ფაქტიურად გამორიცხულია, სწორედ ამას გულისხმობს, რომ რეალურად პლურალიზმი იქნება ძალიან დიდი დოზით წარმოდგენილი პარლამენტში და პატარა პარტიები შეძლებენ პარლამენტში შესვლას, რაც თავის მხრივ მათ მიერ დაგროვილი ხმები გამორიცხავს იმას, რომ გამარჯვებულმა პარტიამ შეძლოს და საკონსტიტუციო უმრავლესობით მიიღოს შესაბამისი მანდატები საქართველოს პარლამენტში. ეს ერთი. და მეორე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ქართულ ოცნებას ასევე არ გაუხდია ვაჭრობის საგნად, პოლიტიკურ ვაჭრობას გულისხმობს, ცხადია და პირდაპირ თავისი ვენებით გააკეთა, გადადგა ეს ნაბიჯი. ეს ეხება საარჩევნო სისტემას, თვითმმართველობის ეხლა არჩევნებში, რომელიც კარს მოგვადგა ქართული ოცნების გადაწყვეტილებით საარჩევნო კოდექსში შევიდა ისეთი ცვლილება, რომ პატარა პარტიები, რომელთაც გააჩნიათ სერიოზული პრობლემა ლიდერების კუთხით ადგილებზე, ანუ რეგიონებში, შეძლებენ და მერობის კანდიდატს გარდა მერობის კანდიდატად დასახელებისა პროპორციულ სიაში დაასახელებენ. თუმცა თვითმმართველობის განმავლობაში ცვლილებებიც არაკლია კრიტიკის საარჩევნო კოდექსში. საარჩევნო კოდექსს გულისხმობ მე გულისხმობ საარჩევნო კოდექსს და სხვათა შორის ეს არაერთი საკომიტეტო მოსმენა გაიარა ამ ცვლილებებმა და თვითონ ოპოზიციური ფლანგის მხრიდანაც საკმაოდ ხარდამჭერი განცხადებები ისმოდა. ანუ ამას მე რატო უსვევ ამ სიტუაციას ხას. ქართულმა ოცნებამ ისე რომ ნებისმიერი გადადგმული ნაბიჯი ოპოზიციისკენ არ გაუხდია პოლიტიკური ვაჭრობის საგნად. ამიტომ რეალურად შეიძლება საზოგადოება ამ ყველაფერს ესე ხაზგასმით ვერ ხედავს. მაგრამ სამაგიეროდ ჩვენთვის ეხლა ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია ხატია თვითონ ოპოზიციას როგორ ესმის ეს ყველაფერი. ჯანი ბუკიკიოს განცხადება, მოწოდება კონსენსუსისკენ ცხადია არ ეხება მხოლოდ მართულ გუნდს. ეს კონსენსუსი უნდა იყოს ორხრივი, ეს არ შეიძლება იყოს სამხრივი თამაშის წესი და ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან საინტერესო რა კონკრეტული ხედვა გააჩნია ოპოზიციას. ანუ თქვენ ისაუბრებთ თუ ისაუბრებთ ოპოზიციასთან და არა პრეზიდენტთან ერთად? პრეზიდენტის როლზე მოგახსენებთ. პრეზიდენტი მოქმედი კონსტიტუციითაც კი პრეზიდენტს საერთოდ საკანონმდებლო ინიციატივის უფლება არ გააჩნია დღეს მოქმედი კონსტიტუციიდან. პრეზიდენტმა როგორც კონსტიტუციურმა ორგანომ აუცილებლად მონაწილეობა უნდა პრეზიდენტს აუცილებლად მიიღო მონაწილეობა სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში. მას გაეგზავნა პირველ რიგში შემოთავაზება, ის სამი მონაწილით იყო მოწვეული ამ კომისიაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხატია საკმაოდ და ეს ამის ნამდვილად არ მიხარია ამას რომ, მაგრამ პრეზიდენტმა ნაცვლად კონსტრუქციული როლისა იმ პასუხისგებლობისა, რაც თუნდაც მოქმედი კანონმდებლობით, მოქმედი კონსტიტუციით მასაკისრია, აირჩია დესტრუქციული როლი, გამართა პარალელური პროცესები და ფაქტიურად პროცესი მიიტანა არაფრისკენ. ადმინისტრაცია უკვე აცხადებს, რომ ეს განცხადებები სცილდება ზღვას და მართველი გუნდი არის იზოლაციაში. ასეთი პოზიცია მოვისმინეთ ადმინისტრაციის მხრიდან. არა, ნუ ღიმილის მომგვრელია, მაგრამ რბილად რომ თქვა, ხატია. ის რა იზოლაციაზე ერთადერთი თუ კი მართლაც ვინმე არის იზოლირებული სამწუხაროდ და თან თვითონ ჩაიგდო თავი ამ იზოლაციაში, ეს არის პრეზიდენტი და მისი ადმინისტრაცია. დანარჩენ შემთხვევაში პოლიტიკურ სპექტრ
სპექტრში უნდა მოხდეს კონსენსუსი და პოლიტიკურ სპექტრში მე პრეზიდენტის როლს აბსოლუტურად ვერ ვხედავ. მით უმეტეს იმ პროცესების ფონზე, როდესაც გამაერთიანებლის და კონსოლიდაციის ტონის მიმცემის ნაცვლად აშკარად დესტრუქციული როლი ითამაშა მთელ სამ პროცესში. და ეს არ არის მარტო ჩემი შეხედულება, თქვენ შეგიძლიათ გადაავლოთ თვალი ამ მთელს პროცესს კონსტიტუციის სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შექმნის და მთლიანად გავაგრძელოთ ეს პროცესი დღევანდელობამდე, ის ძალიან კარგი შესაძლებლობა სამწუხაროდ პრეზიდენტმა არ გამოიყენა და თვითონ კონსტიტუციიდან, მოქმედი კონსტიტუციიდან გამომდინარეც, თუ კი ჩვენ საკონსტიტუციო ცვლილებებზე გვაქვს საუბარი, კონსენსუსი უნდა შედგეს პოლიტიკურ სპექტრში და პოლიტიკურ სპექტრში იგულისხმება მართველი ძალა და ოპოზიცია. პრეზიდენტს აქვს ერთადერთი როლი, როდესაც მას მიუვა შესაბამისად სამგზის მხარდაჭერილი კონსტიტუციური კანონი, მას აქვს კონსტიტუციიდან გამომდინარე ვეტოს გამოყენების უფლება. მაგრამ მაინც ფიქრობს ადმინისტრაცია ამ განცხადებების ფონზე, რომ მართველი გუნდის მიზანი იყო არა უკეთესი კონსტიტუციის მიღება, არამედ პიროვნულად პრეზიდენტის წინააღმდეგ კამპანიის წარმოება იმ განცხადებების ფონზე, რასაც ჩვენ ვისმენთ მართველი გუნდის წარმომადგენელთა მხრიდან. თუნდაც თქვენი ამ განცხადებებიდან გამომდინარე. ასეთ შტაბის არგუმენტირებულად ვიმსჯელოთ ხატია. ერთმანეთს არგუმენტები დაუპირისპიროთ. ესე შრალი განცხადებები, რომელსაც სხვა შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი პოლიტიკურ განცხადებებს უწოდებს და მას თუ კი იურიდიული კონტენტიდან და შინაარსიდან გამოვანთავისუფლებთ, ყველა შეგვიძლია გავაკეთოთ ხმამაღლა, მაგრამ მოდით რეალურად ვიფიქროთ, საერთოდ რას ვეხებით. იმ მოცემულობაშიც კი, როდესაც 2018 წლის არჩევნები ამავე კონსტიტუციური პროექტით პირდაპირ წესით ჩატარდება, მიუხედავად იმისა, რომ არაპირდაპირ წესით არჩევნებზე ვენეციის კომისიამ საერთოდ შენიშვნა არ მოგცა და ეს მართლაც ნებისმიერ კონსტიტუციონალისტს რომ მკითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ ორივე დემოკრატიული წესია, პირდაპირ წესის და არაპირდაპირ წესი კლასიკური მოდელის საპარლამენტო სისტემაში არის ყველაზე სწორი მიმართულება. აი, მიუხედავად ამ ყველაფრისა, არსად კითხვის ნიშანი რო არ დარჩეს, მიიღო მმართველმა ძალამ თვითონ გადაწყვეტილება და 2018 წლის არჩევნები პრეზიდენტის პირდაპირ წესით უნდა ჩატარდეს. ეხლა ეს რას ნიშნავს? რომ იქ მონაწილეობის მიღების უფლება ექნება დღეს მოქმედ პრეზიდენტსაც. ანუ ეს არგუმენტი იმის საპირისპიროდ, რომ პიროვნულად მას არ ეზოს. გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ 2010 წელს კონსტიტუციაში ცვლილებები რო შევიდა ვენეციის კომისიის დასკვნა, სადაც პირდაპირ არის ნახსენები, რომ უშიშროების საბჭოს როგორც ასეთი ორგანოს არსებობა საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში აწარმოადგენს აბსოლუტურად ზედმეტს, არასწორს და მოუწოდებს ვენეციის კომისია მაშინდელ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიას, რომ ესეთი დათქმები ამოღებული იქნას კონსტიტუციიდან. დროს, როდესაც ჩვენ ფაქტიურად გავასწორეთ ეს იურიდიული სიმახინჯეები, რომელიც ჩარჩენილი იყო კონსტიტუციაში, რატომ მოდი ორი სიტყვით თქვათ ხატია. არ შეიძლება უშიშროების საბჭო წარმოადგენს ორგანოს, რომელიც რჩევას აძლევს პრეზიდენტს. უშიშროების საბჭომ რჩევა უნდა მისცეთ ისეთ ფიგურას, ისეთ პოლიტიკურ ლიდერს, რომელსაც კონსტიტუციიდან გამომდინარე აღმასრულებელი ხელისუფლების განხორციელება ევალება და დღეს მოქმედი კონსტიტუციით ის რაც 2010 წელს შეიცვალა, პრეზიდენტს ასეთი უფლებამოსილება არ გააჩნია. კარგით, უნდა დავასრულოთ. ხელისუფლებას არ იზიარებს მთავრობასთან ერთად. ამიტომ ნათელია, აი ეს ერთი მაგალითიც კი კმარა, რომ აშკარად ინსინუაციებს აქვს ადგილი და ეს ყველაფერი საზოგადოებამ ძალიან კარგად დაინახა, იმ უარშიც კი დაინახა, როდესაც პრეზიდენტმა პარლამენტის თავმჯდომარეს უარი განაცხადა საჯარო სივრცეში, მასთან ერთად დამჯდარი იყო და არგუმენტირებულად ემსჯელა და აშკარა გამოჩნდა ყველაფერი თუ სად არის სიმართლე და სად არის ტყუილი. ეს არის ძალიან მარტივი და კარგად დაინახა ეს ყველაფერი საზოგადოებამ. გმადლობთ. მართველი გუნდის წარმომადგენელი დავით მათიკაშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. შევხვდებით რეკლამის შემდეგ ალეკო ელისაშვილი სწორედ ახლა გუდიაშვილის მოედნიდან იღებს სტარტს, ის დამოუკიდებლად მოსინჯავს ძალებს თბილისის მერობისთვის იბრძოლებს. შევხვდებით რეკლამის შემდეგ. სტარტი გუდიაშვილის მოედნიდან. ალეკო ელისაშვილი თბილისის მერობისთვის იბრძოლებს. ოჯახში ძალადობა სანახაობა არ არის. ნუ იქნები მაყურებელი. იმოქმედე. ყოველი წარმატების მიღმა დიდი შრომა იმალება. მოგვიყევი შენი ბიზნესის ისტორია.
გახდით TBC ბანკისა და ჯეოსელის ბიზნეს დაჯილდოების მონაწილე. დარეგისტრირდი ვებგვერდზე Business Awards G ნომინაციებში წლის მცირე ბიზნესი, წლის ქართული პროდუქტი, წლის ტურისტული ბიზნესი, წლის აგრობიზნესი, წლის ინოვაციური ბიზნესი, წლის სტარტაპერი, წლის ბიზნესი. გააზიარე წარმატება. არსიკოლას გრანდიოზული გათამაშება დაიწყო. ჩაერთე გათამაშებაში და მოიგე მომენტალური პრიზები. კურსასმენი და არსიკოლა. ააწყვე სიტყვა და მიიღე ჰოვერბორდი, მობილური, ტელევიზორი და უპრეცედენტო პრიზი. 3 ბინა თბილისში. არსიკოლა, იგრძელი ცხოვრების არსი. კაპიბალდი სავსეა ფორთოხლის ნატურალური რბილობით. ამიტომაც არის ის ასეთი გემრიელი და გამაგრილებელი. იგრძენიეს თითოეულ კლუბში. კაპიბალდი საოცრად გემრიელ გამაგრილებელი. ახლა უკვე ახალი კაპიბალდი ტროპიკი. გაუსინჯე გემო ტროპიკულ სიგრილეს. ოჯახში ძალადობა სანახაობა არ არის. ნუ იქნები მაყურებელი. იმოქმედე. გასაოცარი გემო ასე ჟღერს და ასე გამოიყურება. არ აქვს მნიშვნელობა თუ რომელ კოკაკოლას აირჩევთ. შეგრძნებები მუდამ უცვლელია. ძველი შეგრძნება უერთდება ახალ სტილს. ახალი სტილი, უცვლელი, გასაოცარი შეგრძნება. ბროწეულის, შოკოლადის, პომიდორის соуსის, ჩაის, ყავისა თუ ზეითუნის ზეთის ღრმად ჩამჯდარი ლაქებისგან თავის დაღწევა ახლა თქვენს ხელთაა. ABC-ს სარეცხი ფხვნილი მანქანით რეცხვისთვის ოჯახი. მულტიფერმენტული კაფსულის ტექნოლოგიის წყალობით ის უზრუნველყოფს უნაკლო წმენდას და სიკათქათეს, თეთრეულის გრილ სურნელს. ABC-ს სარეცხი ფხვნილი მანქანით რეცხვისთვის ოჯახი. სინაზის ნაკლებობა შეიძლება ნებისმიერ დროს დაგატყდეს თავს. ნესტლეს შოკოლადი მთელი დღის სამყოფის სინაზის იდეალური მარაგია. გასინჯე ახალი რძიანი და თეთრი შოკოლადი ქოქოსით და ვაფლით. ისიამოვნე სიახლის სინაზით. ნესტლეს ხარისხი. ჩვენ უნიკალურები ვართ. შეგვიძლია აღვიქვათ გრძნობა და ჰარმონია. აბსოლუტური სისუფთავე და მაცოცხლებელი სიახლის შეგრძნება. დახვეწილი სინაზე. და სასიამოვნო სიგრილე. ჩვენ აღვიქვამთ გემოს და შევიგრძნობთ სიტკბოს. ვეძებთ ბალანსს და ვქმნით ჰარმონიას. ფიუს ჩაი, ისეთივე უნიკალური, როგორიც ჩვენ ხარ. უყურებთ ახალ ამბებს მაესტროზე ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ალეკო ელისაშვილი დამოუკიდებლად მოსინჯავს ძალებს თბილისის მერობისთვის ბრძოლაში. ამ წუთებში მიმდინარეობს მისი როგორც ოფიციალური კანდიდატის წარდგენა. იზი ბურნაძე გვერდება გუდიაშვილის მოედნიდან. იზი, როგორია ალეკო ელისაშვილის განწყობა და მისი გზავნილები, გისმენთ? მე ვიქნები მერობის დამოუკიდებელი კანდიდატი და მე ვიქნები დამოკიდებული მხოლოდ ხალხზე. ეს ის ძირითადი მთავარი დაპირებაა, რასაც ალეკო ელისაშვილი გუდიაშვილის მოედანზე შეკრებილ ამომრჩევლებს დაპირდა, როგორც ჩვენთან საუბრისას ალეკო ელისაშვილმა განაცხადა, ის იქნება ხალხის არჩეული მერი, რომელიც უშუალოდ იკონტაქტებს ხალხთან და ექნება და მოისმენს მათ პრობლემებს. დღეს გუდიაშვილის ბაღში და სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს ალეკო ელისაშვილის დამოუკიდებელი მერობის კანდიდატის წარდგენა, რომელიც ოქტომბრის არჩევნებზე მიიღებს მონაწილეობას. მე არ მეყოლებიან პარტიული ბოსები, მე არ მეყოლებიან შუამავლები ხალხთან და მე ვიქნები ყველასთვის
ხელმისაწვდომი. ეს არის მთავარი. და რაც შეეხება პროგრამებს, დანარჩენ დეტალებს, ამაზე თემატურად დაწვრილებით მოგვიანებით ვისაუბრებთ, თუმცა ერთი მთავარია, რომ ეს ქალაქი ამ ქალაქში ქაოსი უნდა შეჩერდეს. ალეკო ელისაშვილმა წინასაარჩევნო კამპანია სწორედ დღეს დაიწყო. ალეკო ელისაშვილი თბილისის მერობის არჩევნებზე 2017 წლის ოქტომბერში როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი იქნება. გმადლობ, ეს იზი ბურნაძე იყო. რამდენიმე ახალი ამბის შესახებ მოკლედ მორიგის სიახლე ბრალდებული დეკანოზის პროცესიდან საქმის პროკურორი ერთ-ერთ მოწმეზე დაყრდნობით დღეს აცხადებდა, რომ გიორგი მამალაძე სხვადასხვა შეპესეში იყო გაფორმებული და ყოველთვიურად გარკვეული რაოდენობის ხელფასს იღებდა. ადვოკატები განმარტავენ, რომ დეკანოზს თანხა ქველმოქმედებისათვის ერიცხებოდა. ეგრეთ წოდებული ფოტოგრაფების საქმეზე მოსამართლე მეკა ბესელიას ჩვენება მოისმინა. ახლა დეპუტატი 2011 წელს გიორგი აბდალაძის ინტერესებს იცავდა. როგორც მან აღნიშნა, მისი დაცვის ქვეშ მყოფს ფსიქოლოგიურად ძალადობდნენ და მასთან ადვოკატის შეხვედრებს იწერდნენ. ჯაშუშობის ბრალის აღიარების მიზნით ფოტორეპორტიორებზე ზეწოლას გამოძიება კონტრდაზვერვის ყოფილ მაღალჩინოსან დავით დევნოზაშვილს და საშილახსრულების მერვე დაწესებულების ყოფილ დირექტორ ალექსანდრე მუხაძეს ედავება. ჩეხმა ტურისტებმა შატილიდან გამოაღწიეს. ისინი დახმარებას 2 დღის განმავლობაში ითხოვდნენ. ბარის ახლოდან შატილთან დამაკავშირებელი გზა კი ამ დრომდე ჩაკეტილია ადგილზე, როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტრო აცხადებს, შესაბამისი ტექნიკა გაგზავნილია და გამწვენი სამუშაოები მიმდინარეობს. მაშველებს ეხებათ ჩვენი შემდეგი ამბავი. საქართველოს პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი და შინაგან საქმეთა მინისტრი სამინისტროს თანამშრომლებს სამსახურებრივი მოვალეობის სანიმუშოდ შესრულებისთვის, სამაშველო ღონისძიებების დროს გამოჩენილი მამაცობისა და მოქალაქეების სიცოცხლის გადარჩენისათვის აჯილდოვებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროში იმყოფება თეონა გიორგელაშვილი, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ. თეონა, ვის ხვდა წილად ჯილდო და რა დამსახურებისთვის? ხატია პრემიერ-მინისტრმა სასაზღვრო პოლიციის 4 მფრინავს გადასცა ღირსების ორდენი. ეს სწორედ ის მფრინავები არიან, ვინც საზოგადოებისთვის კარგად ცნობილ ეგრეთ წოდებულ ჩხოროწყუ სამაშველო ოპერაციაში იღებდა მონაწილეობას. ეს ადამიანები არიან პოლიციის მაიორი ბესიკ გაბიანი, პოლიციის კაპიტანი შალვა შალიბაშვილი, პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ბესიკ ბაკურიძე და პოლიციის მაიორი დიმიტრი ქააძე. გარდა ამ მფრინავებისა, შინაგან საქმეთა მინისტრმა კიდევ 17 თანამშრომელს გადასცა სამინისტროს მედალი მამაცობისთვის, ხოლო 2 თანამშრომელს მადლობის სიგელი. ეს ადამიანები აღნიშნავენ, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მათთვის ესეთი ღონისძიებები, რადგან სწორედ ამ ნაბიჯებით ხვდებიან, რომ მათი პროფესია სახელმწიფოში დაფასებულია. ხელმა ქვეყანამ იხილა თქვენი გმირობა და ყველა სუნთქვა შეკრული უყურებდა იმ მართლაც და ძალიან სულის შემზრელ, მაგრამ ამავე დროს საამაყო კადრებს, როდესაც მფრინავებმა მაშველებთან ერთად გადაარჩინეთ ადამიანების სიცოცხლე, თქვენი საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. ასევე თელმა ქვეყანამ ნახა, როდესაც სტიქიური უბედურების დროს, შტორმის დროს, წყალდიდობის დროს, თუ ხანძრის დროს თქვენ ჩვენმა მაშველებმა გადაარჩინეთ უამრავი ადამიანის სიცოცხლე და ეს ყველაფერი მოხდა ამ ბოლო მოკლე პერიოდში. ჩვენ ნამდვილად ვამაყობთ თითოეული თქვენგანი ადამიანები, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკის ფასად სხვა ადამიანების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის გადასარჩენად იბრძვით. მე ამაყი ვარ და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და დიდი პასუხისმგებლობაა მე ვქოს თქვენი ხელმძღვანელი. ადამიანები, რომლებიც ყოველ დღე პირისპირ რჩებით ყველაზე ვერა გამოწვევებთან. ჩემი მორალური და ადამიანური და სამსახურებრივი მოვალეობა უანგაროდ დავეხმარე გაჭირებაში მყოფ ადამიანებს როგორც შემიძლია. არ ჩემი და არ ჩემი კოლეგები ამისთვის რაიმე ჯილდოს არ ველოდებით, მაგრამ
როდესაც ხვდები, რომ შენი საქმიანობა სკიზის მნიშვნელოვანია, ეს განსაკუთრებით სასიამოვნო და სტიმულის მომცემი ფაქტია. დაჯილდოების ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო ვიდეო რგოლი, სადაც ასახული იყო სამაშველო ოპერაციები და მათ შორის ის კადრები, რომელიც საზოგადოებამ კარგად იცის და რომელიც ასახავს რამდენიმე დღის წინ როგორ გადაარჩინა ორი მაშველი 4 მფრინავმა სულ დღევანდელ ღონისძიებაზე. შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა სამსახურების 23 თანამშრომელი დააჯილდოვეს. დიდი მადლობა, ეს თეონა გიორგელაშვილი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროდან. ელექტრომობილების დამდენი ავტოგასამართის სადგური გაიხსნა მძღოლები თბილისში აღმაშენებლის ხეივნის მე-13 კილომეტრზე უფასოდ შეძლებენ საკუთარი ავტომობილის გამართვას. დამდენი ავტოგასამართის სადგურის პრეზენტაციას გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე ესწრებოდა. ელექტრომობილების ღონისძიებაზე სიმბოლურად ეკო-მეგობრული ტრანსპორტის მედია ტესტ-დრაივიც გაიმართა. ეს არის მწვანე ეკონომიკისგან გადადგმული ნაბიჯი, ეს არის ალტერნატიული ენერგეტიკა და ძალიან კარგია, რომ ასაკეთებს კერძო სექტორი. ეს შექმნის მოტივაციას ქვეყანაში იმის, რომ გაიზარდოს ელექტრომობილობის რიცხვი. ეს არის პირველი სადგური, ჩვენ მომავალს გვეგმავთ მეორე სადგურის გაკეთებას გორში და საქართველოს ფარგლებში სხვადასხვა ავტოგასამართ სადგურებზე, სადაც საჭიროება იქნება გადავართოთ, დავამატოთ მსგავსი დამტენი ელექტრომანქანებისთვის სადგურები. ხონში მალე იუსტიციის სახლი აშენდება. რეგიონს თეატრულკიანი ესტუმრა და მშენებლობის ადგილი პირადად დაათვალიერა იუსტიციის სახლში, რომელიც ხონელის ქუჩაზე განთავსდება. მოქალაქეებს სახელმწიფო უწყებებისა და კერძო სექტორის 400-ზე მეტი სერვისის მიღების საშუალება ექნებათ. ხონის იუსტიციის სახლი საქართველოს მასშტაბით რიგით 22 იქნება. იუსტიციის სამინისტრო აგრძელებს მშენებლობას, შენებას და გაძლიერებას საკუთარი ინფრასტრუქტურის ერთადერთი მიზნიდან გამომდინარე, რომ ჩვენს მოქალაქეებს ქალაქად თუ სოფლად ჰქონდეთ კომფორტული პირობები იმისთვის, რომ მიიღონ 400-მდე სახელმწიფო და კერძო სერვისი. ძალიან მალე აქ დაიწყება შენება იუსტიციის სახლის და გაისიდან უკვე მიიღებენ ისეთივე პირობებში სახელმწიფო სერვისებს, როგორც ეს არის ბათუმში, ქუთაისში, ახალციხეში, ბორჯომში, ფოთში. ასეთი გახდა დღის მთავარი გამოშვება. ხვალ 21 საათზე შევხვდებით ერთმანეთს. მიადევნეთ ახალ ამბებს თვალყური მაესტროზე 24 საათიან რეჟიმში. ნახვამდის.